მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩიკა, მე ვარ მარი. და დღეს ჩვენი ვიდეო იქნება მოსწავლების ტიპებზე და მოდით დავიწყოთ. პირველი მასწავლებელი იქნება ბრაზიანი მასწავლებელი. დავიწყოთ. გამარჯობათ ბავშვებო. აბა, იცი გაკვეთილი, იცი გაკვეთილი კი არა, ჯერ ადექი ფეხზე. გაჯექი ახლა. აი ესე ცოტა წაივარჯიშე. სიას ამოვიკითხავ და მერე კიდევ გამოგკითხავ გაკვეთილს. ეხლა ხალვაში არ არის. დათუნაშვილი არ არის, სარალიძე არ არის, ხალვაში არ არის, ლომიძე არ არის, ზეიკიძე არ არის, შუბითიძე არ არის. არ არის კი არა, ხარახსი ხარ, უყურე ამ თვალხეც არის. კარგით. აბა აღბრძანდი ფეხზე ეხლა. გაკვეთილი იცი? რატომ სტუმრები ყავდა ისევ? ხო, უკვე ვიცი რომ სტუმრები ყავდა, სულ ეგ მიზეზი გაქვს, სხვას ვერ მოიფიქრებ ეს ბავშვი, რა თქმა უნდა. კარგი შვილო, არ იცი, რას ქვია არ იცი. კარგი, დაჯექი შენ დაჩვენებ მე დაჯდომას. წაიკითხე, მიდი, ხომ მოგეძიმე შენ წინაზე დავალება? მიდი ეხლა წამიკითხე, მიდი. წამიკითხე, მიდი წამიკითხე. დროზე. სა კი არა გოგო, შენ სულ არ იცი გაკვეთილი რა, შენ სულ არ იცი გაკვეთილი რა. შენ სულ არ იცი ესე იგი გაკვეთილი, ნუ გამაგიჟებს ეს ბავშვი, გამაგიჟებს ეს ბავშვი რა. ხო, ესე იგი განვაგრძობთ. კარგი, შენ ეხლა მე მოგცემ დავალებას. მოგცემ დავალებას და ჩაინიშნა თუ წერა არ იცი. კარგი, წერა არ იცი, მე ჩაგინიშნავ ეხლა დავალებას. აჰა, ეს გაკვეთილი. მას ცარცი გაქვს? მოდი გოგო ეხლა იქ. მოდი ანუ. მოდი. შენ როგორც ინებს, ჰა? რაღაც ინებს. მოდი ეხლა. ჩაინიშნე დავალება და ნუ გიждები იმაზე, რომ მე ვბრაზობ აქ. უყურე ერთი ამას. ესე იგი, ეს გაკვეთილი საათი გექნება კითხვით, კარგად კითხვით გექნება და ის ძველი გაკვეთილი თხრობით გექნება, რაც მოგეცი? ესე იგი, დასაწერი გვერდი 28-ზე გექნება სიტყვები როა ა ბ გ დ ე ფ ჟ თ თ-მდე გექნება დასაწერი. გასაგებია? არა. გასაგებია კი არა, ეხლა კარგად იყავ დროზე წადი სახლში, დროზე. ეს კი იქნება კეთილმასწავლებელზე. დავიწყოთ. აბა შვილო, გამარჯობა, ადექი ფეხზე. ანუ კაი იყავი, იყავი. ეხლა მე მოგკითხავ სიას და შემდეგ გაკვეთილს გამოგკითხავ. ხალვაში არის? არა. კარგი, არა უშავს. სარალიძე არის დედი? კარგი. ზეიკიძე? შუბითიძე ხარ? კი. კარგი. გუმაშვილი არ არის, არა უშავს ეგეც და გამხუაშვილი არ არის. გოქსაძე არ არის, ხატია გოქსაძე უკვე მოვიკითხე და ესეც დათუნაშვილიც, ნიკა დათუნაშვილიც არ არის. კარგი. აბა დედი, ეხლა შენ ადექი ფეხზე, იცი გაკვეთილი? არა. სტუმრები ყავდა დედი? კარგი, არა უშავს დაჯექი. ეგ არაფერი, უბრალოდ შემდეგ გაკვეთილზე აუცილებლად მისწავლე. კარგი გაკვეთილი. უი, დუნ დუნ, უი, მირეკავენ. მე თვითონ ამოვიღე ხმა. ალო? ახლავე მოვალ, ახლავე მოვალ. კარგი, კარგი. ცოტა ხანში მოვალ, შვილო. კარგი, ეხლა შენ ჩაგინიშნავ დავალებას, კარგი? მოდი ჩაგინიშნავ. მას ცარცი ხო არ გაქვს? აი, იქ დევს, მიდი აიღე. კარგი. მადლობა მა. არაფრის. კარგი, შენ ეხლა დავალებას მოგცემ, რო ქონდა ჩვენ გაკვეთილი დანაზე, კითხვით რო ქონდა, იცი? მოდი აბა, რაც შეგიძლია წაიკითხე, კარგი? ა დ ა ნ ა. დანა გამოვიდა, კარგი, შემდეგი? ა დ ა ნ ა. კარგი, ეგ არა უშავს, თუ არ იცი, კარგი. ეხლა როგორც გითხარი, დავალება ეხლა 29-ზე გექნება, კარგად კითხვით, დანა. და კარგად კითხვით გექნება და დასაწერი. თუ ზმდე ხო მოგეცი წინაზე. ეხლა სადამდე მოგცე? არა თ თ ი კ ლ ｍ მ-მდე მოგცემ დასაწერს, კარგი? და შემდეგ გაკვეთილზე აუცილებლად კარგად წამიკითხე, კარგი ეს დავალება. შემდეგ წინა გაკვეთილზე რო გქონდა გახსოვს ერთი ლექსი, ეგ თუ ვერ ჩამაბარებ, მაგას თუ ვერ ჩამაბარებ, ეგ არაფერი, კარგი? და წეღან რომ გოგონა იყო შემოსული, უთხარი, ვერც მოუნდება შემოდის ხოლმე და ჩვენი კლასიდან ცარცი აიღოს, კარგი? როდესაც მოუნდება. კარგი, შეგიძლია წახვიდე. კარგად. მეგობრებო, დღეისთვის სულ ესეთი ვიდეო იყო, იმედია მოგეწონათ. მარი,. ანუ გაეწინა, ოღონდ შემთხვევით კი არა, ეს ქონდა დადგმული და ისედაც ვექცი მინდა სიცილს, არ გეწინოთ. ამიტომაც დღეისთვის სულ ეს იყო, ხმაურისთვის ბოდიში, მაგრამ ეგ არაფერი. და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარდეთ და დასუბსკრაიბდეთ. მას შემდეგ კიდევ ბევრს გადავიღებ ვიდეოს. ბაი. ბაი. ბრა.